ჩა ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და ახლა ვაიბერ ჩართვა ჩემს უსაყვალეს მომღერალთან, ყველა თაობის უსაყვალეს მომღერალთან. მომღერალი ნამბერ 1 მომღერალი ნამბერ 1 რადიოზე, ასე ვიტყოდი მე მერაბ სეფაშვილი, საღამოშიდობის. მოგესალმებით, მოგესალმებით, ძალიან მიხარია. მადლობა. მოგესალმებით, მოგესალმებით. მეც მოგესალმები დიდი სიყვარულით. როგორ ხარ მერაბ? არა მიშა, მადლობა. ნორმალურად. თქვენ როგორ ხართ? ჩვენ კარგად, ძალიან კარგად ვართ. კარგად უნდა იყოს. მადლობა ვაიბერ ჩართვისთვის და ესე იგი მე მინდა გავაჟღერო არ დაიდარდოს ეთერში. პრინციპში ყოველდღიურად უკვე ვაანონსებ ხოლმე ამ კონცერტზე, რომელიც 15 ოქტომბერს თელავის თეატრში გამართება. თან ყველაზე საინტერესო ის არის, რომ თქვენ ბენდთან ერთად წარდგებით, განახლებული პროგრამა იქნება და რაც ყველაზე მაგარია, ის არის, რომ 15 ოქტომბერს თქვენი დაბადების დღეა. ხომ ასეა? Алло, алло. გესმით ჩემი? ეხა კი. ეხა ისმის, ხო? და ამ კონცერტთან დაკავშირებით, აი უფრო დაწვრილებით რომ ვისაუბროთ, აი ამ საიუბილეო კონცერტთან დაკავშირებით, რომელიც 15 ოქტომბერს გამართება თელავში თეატრის თეატრში. რაღაცა კახეთში სიმბოლურად როგორც კახელი შემოდგომაზე. რომ თელავში გამეკეთებინა, რომ ძალიან მიყვარს თელავი, თელაველები, კარგი პუბლიკა. და რატომღაც გადავწყვიტეთ, აი რაღაცა საუბრის დროს რო თელავში ხوار გავეკეთებინა ეს კონცერტი და რა ვიცი, აბა დიდი ხანია თელავში არ ყოფილვარ და გადავწყვიტეთ რო თელავში გავაკეთოთ ეს კონცერტი და რა ვიცი, დიდი სიამოვნები სიყვარულით ველოდები ამ ყველაფერს, რო შევხვდეთ თელაველს. მთელი კახეთი გაერთიანდება, დარწმუნებული ვარ და ალბათ კონცერტის დამატებაც კი მოგიწევთ. ახოთ რა იქნება, არ ვიცი, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ეს კი ვიცი, რომ უკვე ისა მაგ დაბადების დღე თან მაგ დროს და მერე აღნიშნავთ რა ეს ესეთი ძალიან ლამაზი კონცერტი თქვენს იუბილეზე, ეზღუნებათ მოკლედ კახელებს და დარწმუნებული ვარ იაქტიურებენ. მე როგორც ვიცი 12 ოქტომბრიდან უკვე გაიყიდება ბილეთები. ო, მაგდან ტექნიკურად არ ვიცი როგორ იქნება. როგორც ვიცი, რომ უნდა ჩავედე და ვიმღერო. და მერაბ, რამდენიანი პროგრამა იქნება წარმოდგენილი, იქნება თუ არა რაღაც გარკვეული სიახლეები? სიახლეები როგორ არ იქნება, იქნება სიახლებიც იქნება და სიძველეებიც იქნება. ის რაც უყვართ ყველაფერი იქნება. კი, თავისთავად პირველ რიგში. კონცერტი მოგეხსენება, შენ ცოტ პატარა არაზრს არ გამომდის, იმიტომ რომ იმდენი რამე მიწევს, იმდენი რამის გაკეთება, რომ თქვათ იგივე თქვათ ის ძველი სიმღერების, რომელიც ხალხს უყვართ, ისიც რო არ ვიმღერო არ გამოდის და ამიტომ აქედან გამომდინარე დიდი კონცერტი გამოდის ყოველთვის რა. შეუძლებელია. სიამოვნებით ვაკეთებ ამას. შეუძლებელია ძველი სიმღერები რო არ იმღეროთ, იმიტომ რომ ყველა ჰიტი არის და ალბათ ვერც იტევს ხოლმე ერთი კონცერტი ყველა იმ სიმღერას, რომელიც თქვენს გულშემატკივრებს უყვართ. ერთ კონცერტში ნამდვილად არ გამოდის. ყოველ შემთხვევაში ვცდილობ ხოლმე რომ გავაერთიანო. კარგია ეს ყველაფერი რომ კახეთში იქნება და თბილისში როდის იქნება? არის გეგმაში რაიმე ღონისძიება? ნახოთ, ნახოთ, რაღაცებს გეგმავე ხატო, ნახოთ. გაგაგებინებ თქვენ პირველს აუცილებლად. და ახალ სიმღერებს რაც შეეხება, უახლოეს პერიოდში ველოდოთ თუ არა იგივე არ დაიდარდო ახალ სიმღერას თქვენი შესრულებით? კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეხლა ეხა მორჩა კონცერტების აი ესეთი აქტიური სეზონი პრინციპში და იწყება რაღაც პარალელურად მუშაობა რა, რაღაც ახალ რაღაც თემებზე და აუცილებლად იქნება ვაპირებ, რაღაც იდეები მაქვს, ნუ ნახოთ ეხა გავაკეთებ რაღაცებს ახალს. ძალიან კარგი, დიდი მადლობა საინტერესო ვაიბერ ჩართვისთვის. მე მინდა ბევრი წარმატებები. მადლობა თქვენს. გისურვოთ, წინასწარ არ მოგილოცავთ იუბილეს 15-ში მოგილოცავთ და კიდევ ერთხელ თქვენს გულშემატკივრებს და ყველა იმ ადამიანს, ვისაც უყვარს თქვენი შემოქმედება, თქვენი სიმღერები, შევახსენებ, რომ 15 ოქტომბერს თელავის თეატრში გამართება თქვენი კონცერტი მომღერალი მეგობრებთან და ბენდთან ერთად თავის განახლებულ რეპერტუარს შესთავაზებს მსმენელს და აღსანიშნავი ის არის, რომ 15 ოქტომბერს მომღერლის დაბადების დღეა. მერაბ სეფაშვილი, ეს ადამიანი მომღერალი, რომელიც ყველას ძალიან გვიყვარს, ვაფასებთ. მადლობა დიდი. მადლობა პირიქით თქვენ და დაგემშვიდობებით ბევრი წარმატებები ნახვამდის.